ესე იგი შემოვხვედრთ ხო ყველა ხო ვართ? კი, მას. ერთი არ გაიბნეთ ახლა ერთი, ორი. ერთი, ესე იგი მოგისმინეთ ახლა. ვიფრინავთ ცოტა ხანში გაფრინდებათ ვიფრინავთ. რა ხდება? ჩავდივართ საფრანგეთში? აა, როგორც იქნება. საფრანგეთში, როგორ ხო ხედავთ რამხელა მაგარი ხარ დოდოშკა მას, მაგარი ხარ რა, რამახელა გასწავლი. ხო, რას ეღირსა დოდოშკაშვილების ასწავლი, მივიდივართ ამხელა ტურნე გვაქვს. ესე იგი საფრანგეთში ვიძინებთ, სასტუმროში ვიქნებით. უფ, შეგენაცვალებ. ერთ ვარსკვლავიანში. გერმანიაში ვიქნებით სასტუმროში. მაგარია. და საბერძნეთში ვიქნებით ჩემ დასთან. შენ დასთან რატო დოდოშკა? სამსართულიანი სახლია კაცო და ვიქნებით იქ ჩვეულებრივად. უბრალოდ არ ვღერით, არ ცეკვავთ, არაფერს არ ვაკეთებთ, ჩუმად ვართ. რატო კაცო? იმიტომ რომ სახლის პატრონი არის აპარატზე შეერთებული ის მოხუცი კაცი და არ მოკვდებს თუ არა, შევიდა დარჩება უმუშევარი, არ გადავ. როგორ ფიქრობ დოდოშკა მას ეხლა ჩემ ისე მოვიწევი, კი მე ვიცი. ხო, არაფერი დარჩა, ყველაფერი ხო გაქვს წამოღებული? კი, ყველაფერი არის. ეს მომაქვს რა და ხო, კარგია. კანიფოლი ხო წამოიღეთ? კი. კანიფოლი წამოღებული გაქვს ხო? კარგია. კანიფოლი ისთვის გვინდა, შენ ფეხი რო არ დაგვიცდეს, ხო? ფეხი რო არ დაგვიცდეს, ხო? ხო, სცენაზე. ფეხი სცენაზე არა. აბა. იმიტომ რომ თქვენ ცეკვას რო ნახავს, ხალხი რო გამოგვეკიდება. ასფალტზე რო გქონდეთ მოჭიდება, კარგი. რო არ წამოგეწიოთ ვინმე. ხო. აი, ჩვენ გასაგებია, ის გოგოები, სამაიას გოგოები სად არიან? ოი, სამაიას გოგოები დოდოშკა მას არ არიან რა, ერთია შორენაა მარტო მოსული რა. რას ველაპარაკები, კაცო? რა ვქნა დოდოშკა მას აბა. ლიკა სად არის? ლიკა პასპორტი დარჩა ლიკას, დარჩა პასპორტი და მერე ვეღარ წამოვიდა რა დოდოშკა მას რა. რას მელაპარაკები? ლიკა კარგი, ხათუნა? ხათუნა ცუდად ყოფილა ხათუნა დოდოშკა მას და შორენა არის ეხლა, შორენა გვყავს. შორენა რო გყავს, შორენა ცალმაია ვაცეყო თუ რა ვქნა? რა ვიცი დოდოშკა მას ეხლა. რა ვიცი. ეს კარგი. ვიცეკვებ მე მაგრამ ამდენად იუარდებს არ ვიცი. ეტა რამე ხარ ეს ფაქტიურად მაგარია. მოვისმინე, ყველა რომ იცოდეთ, ვიძინებთ 12 საათზე. ერთი წუთი არ გადასცემა 12 საათამდე უნდა იყოთ ლოგინში ყველა. ასე არა. იმიტომ რომ 3 საათში დღეს ღამის 3 საათზე გაქვს კონცერტი. შუაღამის 3 საათზე დოდოშკა მას ვის გაუგია კონცერტი? გეყიდათ ერთნაირი ჩოხები მერე. და გვექნებოდა დღე. რა ვის მატერიალს იყებ დოდოშკა მას ახლა? ხო. აი მოდი. ნო ნიკო გენაცვალე. არაფერი არ დაგავიწყდა, რა დაგავიწყდა. არა, ჩამოგიტან ყველაფერს. აუ რა მაგარი მიდიხარ უკვე? კი, მამ, ცოტა ხანში წავალ. წადი მამ, ეხლა შენ გვიანია უკვე და სახლში მიდი დედიკოსთან იყავ. გაგაცილებ რა და მერე წავალ. მამა, არ მინდა გაცილება, ხო გამაცილებ? დიდი მადლობა მამიკო. ხო, გაგაცილებ. მიდი, მამი. აუ გეხვეწები მან. არ არის მამა, საჭირო ამდენი. მამა გთხოვ რა, გეხვეწები მამიკო რა, გეხვეწები, არ გამაგდო. არ არის, მამა, საჭირო. რა. მამა, ნერვები არ მომიშალო ახლა. გეხვეწები რა. მამა, არ მომიშალო ნერვები ახლა, მამიკო. გაგაცილებ რა. მამიკო. არ დაგავიწყდა, არ დაგაბარე, კაი გეხრიჭები რა. მამა, ნერვები არ მომიშალო. გამოდი, გამოდი, გამოდი. სანამ წყობილებიდან არ გამოიყენებ რა. არა ეხლა დოდოშკა მას ეხლა თავისი ეხლა ნაღდად არის მას. არ მომიშალა ნერვები? არ მომიშალა მე წავალ ახლა მე. მივალ ახლა მე რეგისტრაცია საბუთებს მივხედავ რაღაცა წაგიყავით ახლა არ გაიბნეთ. კარგი დოდოშკა. არ გაიბნეთ სად იყავ. არა აქ ვიტრიალებთ რა. ყველაფერს აგვარებს დოდოშკა მას არის ახლა. მოგესალმებით, ჩვენ ვიმყოფებით თბილისის საერთაშორისო აეროპორტში, სადაც მიემგზავრებიან დოდოშკაშვილების ანსამბლი გასტროლებზე და გავესაუბრებით ერთ-ერთ წარმომადგენელს. როგორი განწყობა გაქვთ გასტროლების წინ? გვაქვს ძალიან კარგი განწყობა, იმიტომ რომ ჩვენ როგორც იქნა ვეღირსეთ, რომ ჩვენი ანსამბლი მიდის საზღვარგარეთ ფესტივალზე, ვიცეკვებთ კონცერტებზე. და რომელი პროგრამა მიგაქვთ, ძველი თუ ახალი? არა, ახალი და ძველი. ანუ მშვენიერი კარგი პროგრამა გვაქვს შერგენილი, არაჩვეულებრივი. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ეხლა კი გავესაუბრებით ანსამბლ დოდოშკაშვილების დამფუძნებელს და სულის ჩამდგმელს, ბატონ ლაშა გაბუნიას. როგორი განწყობა გაქვთ დღევანდელი დღეს? ძალიან კარგი, ძალიან კარგი განწყობა გვაქვს. ჩვენმა ანსამბლმა ძალიან ბევრი გააკეთა. ეხლა გვაქვს ტურნე, როგორც მოგეხსენებათ და დარეკა ჩვენმა პროდიუსერმა, რომ შვილებს ვიცამა ყველანაირად გაიყიდებო. აჰა, ძალიან კარგი, გისურვებთ წარმატებებს. კარგად გამგებთ. დიდია. აი ეს ცეკვა და კაცო ეგ მაგარი არის ძალიან უსერიოზულესი არის რა, იმიტომ რომ მაგან ერთხელ ტურნე ჩაატარა და გამარჯობა. ისა, რა მინდა რო გთხოვოთ, თქვენ ახართ ეს დოდოშკაშვილების ანსამბლი? კი, ჩვენ ვართ, კი. მიფრინავთ, ხო? კი, მიფრინავთ. რა მინდა რო გთხოვოთ რა, ნუ მეტყვი თუ არს ეხლა აი ზუსტად ქართულ ამბავში ჩემები მელოდებიან იქეთ არიან და ა შენ გერმანიაში? ხო, გერმანიაში რა სადაც მიფრინავთ და მინდა რომ ტყემალი გაგატანო რა, ერთი თვეა მეხეწები ტყემალი და ხო არ იქნება პრობლემა რომ ტყემალი იქ დაგვხვდება აეროპორტში პრობლემა არა. რაზე საუბარი? ახლავე აი. ქართველებმა თუ ერთმანეთს ხელი არ გაუმართეთ. აგი რა, აქ არის ხო თქვენი ისა? ბარგი. აი ეს. ტყემალი? ხო, ეს ტყემალი და ტყემალი სადაა? ტყემალი? ბარგში ჩააბარეთ, არ გაწყდება. არა, ეს მესმის, მაგრამ ტყემალი? ტყემალია, კაცო. ეს ტყემალია? ტყემალი როგორ არის ტყემალი კაცო? ა ბატონო. ჩვენ გზაში, ისა რა ქვია? ეს სიამოვნება. კაი, კაი, მაშინ არ დავდებ მე. ჩავდებ არ გაწყდეს ცოტა. კი, დაგვხვდებიან. მადლობ, გაიხარეთ. ავიღებ იცოცხლე არაფერს კაცო, რა მაგრობა. რა მაგრობა შეიძლება რაზეა საუბარი რა. კი ბატონო, წავიღოთ რა პრობლემაა? ვა, შეგელაშარო, მიშა. საიდან სადაო, კაცო, შენ შემოგე. გამიხარდა დო შენი ნაშხვა. მაგრა გამიხარდა რა, სალმო, რა შვები? საიდან გაჩნდი? რა მუშაობ, რა აეროპორტში სად მუშაობ? სად ვიქნები, თუგვინაში არის წყვდელი დღე და კაი, ძალიან კაი. ბავშვები რა შვებიან ხო? აი, არა მუშაობ. თქვენ რა ვახართ? ხო ვართ, მაგრამ დავდივართ, ცეკვავთ და ვართ რა. არ კარგი. აქ მუშაობ დიდი ხანია. აქ ვარ, ათი წელია აქ. აა, ძალიან. ქუთაისში არ მუშაობ, ისე ქუთაისის აეროპორტში. ქუთაისში იყავი, კი. ხო, ხო, მერე ქუთაისზე რატო წამოხარ? ეს ჯობია ვიცი, ხო? ეს ჯობია, კი. არა, ხო, მე მგონი ქუთაისი უფრო კარგი ანაზღაურება. რასა, ბიჭო? ქუთაისი არა, კაი. ქუთაისი არა. ეს რა ტიპია, კაცო, იქ მუშაობდა რა. გავისებული ის არის. რა ვიცი, ვერ გავუგე ვერაფერი რა. აა რეგისტრაცია მოვაგონე! დოდოშკამას გენაცვალეთ. გენ დაბძამი გაისვენეთ დოდოშკამას. მოისვენეთ. ყველაფერი, საუბარი რა. ცოტა ხანში, ცოტა ხანში რაზეა საუბარი. ეხლა აბა ჩაიცე. მგონი არ ყველაფერი წესრიგში. ტყემალი არ გაგვიფუჭდეს დოდოშკამას ყველაფერი გვაქვს. რაზეა საუბარი რა ცეკვის შუღები მომაქვს დოდოშკამა. ყველაფერი აბა რა, ქალი არის, სიყვარული, აბა, აბა რა იცისო? ქართველი ხარ ბიჭო? კი. შენ გენაცვალე. გულია დოდოშკამანი. ცეკვა ხო არ იცი შემთხვევით? კი, აბა რა, კი ვიტყვი. უშე გენაცვალე. რა? უშენი ჭირი მე უნდა გაგოძებო. მე საფრანგეთში გვამიგრინე. მე და შემიყვარდება შენი. გენაცვალე. გენაცვალე მე შენ. შენ რა ის არის ჩვენი ახალი სოლისტი? სოლისტი. ზაზა. ზაზა. ჩვენი ახალი სოლისტი. სიცოცხლე ზაზა. აი ეგ ბილეთი ბილეთი და ჩვენთან ერთად წამოვალ. გავარდები მე გავარდები ერთი კაცი დაგვემატე. ეხლა ეს ცეკვა რაღაცები ძალიან დიდი ტურნე. რა? რა ხდება? გამარჯობა. ხო რაღაც ხმაურია, ხო რა არის რა? არაფერი რა ხმაურია, კაცო, მივდივართ, მივდივართ. სად მიდიხართ კაცო, ვინ ახართ? უცხოეთში მივდივართ. დოდოშკაშვილები ანსამბლი, ასა, ოპა, ოპა, ასა. აი, აი თქვენ ხართ ცეკვის ანსამბლი? ხო. ჩვენ ვართ მერე რა. აბა. აა. ჩვენ მივდივართ იქ. ხედავ? და სად მიდიხართ? პალერმოში. ეს რა არის? აი ეს სცენაა, კაცო. ეს აი სცენა მიგვაქვს, იმიტომ რომ იქ ხო არ დაეტევა ხალხი და მდელოში გავაკეთებთ ეს ხო. მოიცა და ესე ცოტა რატო ხართო? ცოტა კაცო ეხლა ჩვენი სპონსორს ცოტა გაუჭირდა, ჩავარდა რაღაცა იქით აქეთ და ნუ აა, თქვენ სპონსორიც ყავთ. რასაკვირველია სპონსორი გვაქვს და დოდოშკაშვილების სპონსორი. კაი, აბა დაუძახით ერთ დავილაპარაკოთ. რას ლაპარაკ, რას დაუძახო, კაცო, რა უნდა სპონსორს რა? სპონსორი რო აქ მოვიყონ და ჩამოკეტოს ის ელიავაზე დახლი, ხო ჩაექცა, კაცო, ბიზნესი. ეგრე კი არ დადის ჩვენი სპონსორი, გენაცვალე. საქმეა. კაი, საბუთად დოდოშკამას, ისა, კონტროლი და რა ვიცი ეხლა დოდოშკამას იქნება გასცეთ პასუხი. რა ჩვენ. გამარჯობა. თქვენ მიბრძანდებით. მე ანსამბლის ხელმძღვანელი ვარ, ხელმძღვანელი რა შენ დოდოშკამას. კაი, დიახ, ეს დოდოშკამასი ხო, სასიამოვნო. დიახ. საბუთები წესრიგში გაქვთ? ყველაფერი ცოტა ხანში რეგისტრაციაზე დაგვიძახებენ და გავივლით ეს რო იცოდე ჩემი ანსამბლის წევრებია. მოიწყოთ ბიჭო. ნორმალურად ბიჭო. ხო. ეს აჭარული სოლისტია. აჰა. ეს თიულურის. ის რისი სოლისტია, რას ცეკვავს? ის ძღოლია. აჰა. ძღოლი ხო გჭირდება. ახლა ანსამბლი. ხმაურობენ, ხმაურობენ. დაიწყო ჩათვლება თბილისის საფრანგეთის მიმართულებით. მგზავრებს გთხოვთ დაიწყოთ რეგისტრაცია. მიდივარ, დოდო შკაბას წავიჭერ. აბა კარგად იყავ, კარგად იყავ. მოვებრძანდოთ. ო ვიცი, ეხლა ასე ვერ წავალ, ეხლა ყველა ბილეთი არა გვაქვს, იცი ხო? ყველა ბილეთი არა გვაქვს. ახლა გადაწყვიტეთ რომელი იქნებით რა. კარგით რა დოდოშკაბა. გადაწყვიტეთ ახლა კაცო, დრო არ შე რას მიყურებთ კაცო, ვერ გავიგე. მე ხო 13 ლარი დავდე დოდოშკაბას, კარგით. კაცო, მე წინა ერთ გასტროლზე ხო ვიყავ, თუ ყუში, ახლა ეს იყოს ის. ხო, ახლა შენ იყავი, არ მაინტერესებს შენ. შენ იქნები ძაღლი. ხო, რისი ის არის? ძაღლი? ძაღლია, კი. ხო, ძაღლი კიდევ არა უშავს რა. მოდი. აბა, მომარგეთ დოდოშკაბას. წამოდი, წამოდი. შენ არ აგებენ არის. ტყემალი გავიწღნება, ტყემალი. ტყემალი კაცო. რა.